ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების უზრუნველყოფის სახელმწიფო პროგრამაში ცვლილებები შევა, რომლის მიხედვით პენსიონერებს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და სხვა ჯგუფებს მედიკამენტების ერთლარად შეძენა შეეძლებათ. ამ საკითხთან დაკავშირებით სოციალური დაცვის სამინისტროს ჯანდაცვის დეპარტამენტის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვისა და პროგრამების სამმართველოს უფროს ეკატერინე ადამიას ვესაუბრეთ. მისი თქმით, მედიკამენტების ჩამონათვალი და გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა გაიზრდება. Программит уже 2018 წლის 1 სექტემბრიდან, მაგრამ მათ ეს მედიკამენტი მიღება შეიძლება საბაზრო ღირებულების 50%-ად, ანუ თანაგადახდის წილი ქონდა გადასახდელი და ინიციატივა და ცვლილება ხება სწორედ ამ თემას, რომ მათ ეს გადასახადი რეალურად გაუნელდება და სიმბოლურ ერთლარად შეძლებენ მედიკამენტის შესყიდვას სოციალურ ცოლთა მიზნობრივი ჯგუფის მსგავსად, ანუ ისინი უტოლდებიან ამ შემთხვევაში სოციალურ ცოლთა ჯგუფს. ეს არის სწორედ ამ ინიციატივის და ამ ცვლილების არს პროგრამის ფარგლებში, ანუ ბენეფიციართა ჩართულობა არის გაზრდილი და 60,500-ზე მეტი ბენეფიციარი უკვე ამ დროისთვის დარეგისტრირებული და სარგებლობს და ეს ცვლილება ვარაუდობთ, რომ კიდევ უფრო გაზრდის ამბებს და ამ ყველამ უნდა ისარგებლოს რეალურად ამ შესაძლებლობით, იმიტომ რომ რეალურად სერიოზული, ასე ვთქვათ, დახმარება, რომ 95 მედიკამენტი მიიღონ ეს ვარ. კონკრეტულად ფოთხზე არა, სამაგრო სამწუხაროდ რეგიონების მიხედვით გვაქვს ეს სტატისტიკა და ესე კონკრეტულად ფოთხზე. ეკატერინე ადამიას თქმით, აღნიშნული ფასი 35 მედიკამენტზე გავრცელდება, რომლებსაც მოქალაქეები 6 ქრონიკული დაავადებისას მოიხმარენ. ესენია: ფარისებრი ჯირკვლის, გულსის სხლძარღვთა, ფილტვის, დიაბეტის, ეპილეფსიისა და პარკინსონის დაავადებები. ბენეფიციარებს 6 ძირითადი მიმართულების სამკურნალო მედიკამენტების შეძენა ფოჩი ფარნავას მეფის ქუჩაზე არსებულ PSP-ს ქსელის აფთიაქში შეეძლებათ.